მივესალმები გურამ იმნაძეს, რომელიც სტუდიაშია. კომენტარებისთვის დილომშვიდობისა. მინდოდა შემეხედა რაღაცები მოიწერეს ჩვენმა მაყურებლებმა. Პირველი ეხება ხო უკრაინას, ძირს რუსული ოცნების რეჟიმი და დიქტატურა უკაცრავად არა ესეც საქართველოსია. Და შემდეგი კომენტარები, შემდეგი ორი კომენტარი არის ერთი მაყურებლისა, რაც მოსმენელი გვაქვს უწინაც. Და ბევრგანაც გვესმის, ხომ? Რა დასამალია, იმ დღეს ჟურნალისტების უდიდესი ნაწილი იყო პროვოკაციული და მათ მიერ მოვლენების არაობიექტური გაშუქება იყო. Იმის მიზეზი, რაც მოხდა იმ დღეს, ძალადობას არ ვამართლებ, მაგრამ ბიჭები დაისაჯნენ უსამართლო ძალიან მკაცრად. Და იგივე მაყურებელი წერს ასევე დია საქართველოსში ლგბტ თემის პროპაგანდა უნდა იგრძალოს და არავითარი პრაიდი არ უნდა ჩატარდეს. Ერთს შეიძლება ჯერ ვიტყვიმე, რომ არავითარი პროვოკაცია, მთელი ეს ამბები მიმდინარეობდა პრაქტიკულად პირდაპირ ეთერში. ჟურნალისტები და მედიის წარმომადგენლები ასრულებდნენ თავიანთ მოვალეობას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ ყველას. Და სვამდნენ კითხვებს და მიუხედავად საფრთხისა, უსვამდნენ კითხვებს უშუალო საფრთხისა და ნახეთ შემდეგ ეს ყველაფერი უკვე ფაქტები. Უსვამდნენ კითხვებს იმ, არ ვიცი, შეკრებილებს თუ აქციის მონაწილეებს, რომლებიც იყვნენ ორგანიზებულად მისული და შეკრებილი წინასწარ დაორგანიზებულები და ესეც პირდაპირ ეთერებში მოხდა ყველაფერი ამ ყველაფრის დაორგანიზებაც. იმ პირებსაც უსვამდნენ შეკითხვებს, ცდილობდნენ ეჩვენებინათ სურათი, ცდილობდნენ ყოფილიყვნენ ყველა ადგილას, სადაც კი რამე ხდებოდა. Და ეს ყველაფერი ეჩვენებინათ, ცდილობდნენ თავიანთი ფიზიკური პირდაპირი რისკის ფასად. Და რომც ყოფილიყო პროვოკაციული ქალბატონო, მათი ქალბატონი ბრძანდებით, ხომ? მათი შეკითხვები, ასეც რომ შეაფასოთ, არავითარი მაგრამ არ არსებობს ძალადობაზე. არავითარი მაგრამ ძალადობრივ დანაშაულზე არ არსებობს. Და ხო, მეორე ნაწილს რაც შეეხება, მოდით სტუმარს მივცემ საშუალებას, რომ გიპასუხოთ. არავითარი პროპაგანდა იქ არ ყოფილა და იმ შემთხვევაშიც და ყოველ ჯერზე, როცა ასეთი დღე რაღაც სახით და ფორმით აღინიშნება უმცირესობების თუ აქტივისტების მიერ, წარმომადგენელთა უმცირესობების თემის თუ აქტივისტების მიერ, ყოველთვის უკავშირდება ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დაცვის საკითხებს საქართველოში. რასაც ყოველთვის ექმნება სამწუხაროდ დღემდე ექმნება უდიდეს საფრთხე. გისმენთ, ბოდიში გამიგრძელდა. Და დაუბრუნდით ბოდიში რადიო პალიტრის ეთერში, დაუბრუნდით რეკლამის შემდეგ. გურამ იმნაძეა რადიო თავისუფლების დილის საუბრების სტუმარი, გისმენთ. დილომშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. ხო, ეს კომენტარი, რომელიც წაიკითხეთ, პრინციპში კარგი შეჯამება არის იმ აზრის, რომ ძალადობას არ ვეთანხმები, მაგრამ და შემდეგ ამას მოყვება ხოლმე ყველა ის პრობლემური არგუმენტი, ხო, ზოგჯერ არის მსხვერპლის დადანაშაულება, ზოგჯერ ის, რომ კი ძალადა, მაგრამ დამნაშავე არ არის. მერე აქ შემოდის პროპაგანდის არგუმენტი. სამწუხაროდ ვერავითარი პროპაგანდა ვერ უნდა აძლევდეს უფლებას კონკრეტულ ჯგუფს, რომ გადაწყვიტოს მერე ამ თუნდაც პროპაგანდის ავტორების მიმართ ძალადობაზე. და მეორეს მხრივ, ხო, რომელ პროპაგანდაზე არის საუბარი, როდესაც უბრალოდ უნდა შევთანხმდეთ ჩვენ როგორ სახელმწიფოს ვაშენებთ, როგორ საზოგადოებას ვაშენებთ, ხომ? ისეც, სადაც რომელიმე ჯგუფს უწევს, რომ დაიმალოს, შეიკეტოს, არ ილაპარაკოს თავის პრობლემებზე, თუ საზოგადოებას, სახელმწიფოს, სადაც ვიაზრებთ, რომ ჩვენ მოქალაქეები თანასწორები ვართ ერთმანეთის მიმართ, ვაღიარებთ ერთმანეთის განსხვავებებს, ვაღიარებთ ჩვენს რაღაც პიროვნულ გემოვნებებს და ასე შემდეგ. და უბრალოდ გვაქვს აი ამ საზოგადოებაში თანასწორად მშვიდობიან ცხოვრების უფლება. რაც შეეხება მედიას, მედიის არათუ ვთქვათ პროვოკაციულობა ამ შემთხვევაში პირდაპირი პროფესიული ვალდებულება არის, რომ რაღაც მოვლენები საზოგადოებრივად საინტერესო აქტიური მოვლენები გააშუქოს და იყოს ზუსტად ამ მოვლენების ეპიცენტრში. ჟურნალისტის მხრიდან ასეთი მოქმედება არათუ პროვოკაციულად შეფასებას იმსახურებს, პირიქით პატივსაცემი არის, როდესაც ჟურნალისტი, მათ შორის მისი ვთქვათ ფიზიკური ჯანმრთელობის რისკის ფასად, მზად არის, რომ გააშუქოს ასეთი მოვლენები, ხომ? და მეორე კიდევ, ხო, 5-6 ივლისის მოვლენების დროს რომელ პროვოკაციაზე არის საუბარი, როდესაც შემდეგაც გაგრძელდა ამ ჯგუფებზე დევნა ფაქტიურად, ხო, როდესაც სხვადასხვა ოფისში, სხვადასხვა ლოკაციაზე მიდიოდნენ, უბრალოდ გარიდებ
ფლობდნენ ადგილებს და დაგრძელდა ამ ადამიანებზე მართლა ნადირობა პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ფრთხილები ვიყოთ ჩვენ შეფასებაში. შეიძლება ჩვენ რაღაც რომელიმე ჯგუფი, რომელიმე მედია საშუალება ან კონკრეტულ ჟურნალისტი არ მოგწონდეს, მაგრამ ამან არ უნდა შეცვალოს აბსოლუტურად ჩვენი დამოკიდებულებები და თუ კი მართლა ვამბობ და გულწრფელები ვართ რომ ძალადობას ვემიჯნებით და არ მოგწონს, მაშინ ხო აღარ უნდა მოუძებნოთ ამ ძალადობის გამამართლებელი არგუმენტები, მაშინ როდესაც ისინი არ არსებობს და ანუ ძალიან რთულია ზოგადად ძალადობას, ესეთ ძალადობას ხონდეს გამამართლებელი არგუმენტები. ხო, პრინციპში ეს იყო და გუშინდელი გადაწყვეტილებაც, ხო, ანამაც ისაუბრა ამაზე, გუშინდელი გადაწყვეტილებაც რეალურად და რასაც ჩვენ ხედავთ ბოლო წლებში, აი ამ ფსევდო კონსერვატორული ჯგუფების მიმართ სახელმწიფოს დამოკიდებულებაში, რეალურად ეს არის კლასიკური ნიმუში მოჩვენებითი მართლმსაჯულების, ხო, როდესაც უბრალოდ იმიტომ, რომ ამაზეც უარის თქმა უკვე მართლა ნიშნავს, რომ სახელმწიფო მართლა გაუქმებული არის, აი ამიტომ მთელი ეს სახელმწიფო ინსტიტუტები ჩართულები არიან აი მოჩვენებითი მართლმსაჯულების განხორციელებაში, სადაც აქცენტი კეთდება ერთ ინდივიდუალურ ძალადობრივ ინციდენტზე და მის ავტორზე. მაშინ როდესაც ამ ძალადობრივი ინციდენტის და მისნაირი ბევრი ინციდენტის ვთქვათ მთავარ ცენტრზე, ეპიცენტრზე და თავზე, ხო, პრობლემის სათავეზე, ყველა უწება რაღაცნაირად ჩუმად არის და არავითარი აქცენტები, არავითარი ქმედითი ნაბიჯები არ იდგმება იმისთვის, რომ აი ამ ძალადობრივი პოგრომის ორგანიზატორების მიმართ რაღაც სამართლებრივი შედეგი დადგეს. ერთ დავამატებ ხოლმე ხოლმე, რომ როცა ჩვენ საუბრობთ პასუხისმგებლობაზე, ჩვენ ნამდვილად არ ვითხოვთ ვთქვათ სადამსჯელო სახელმწიფოს და ჩვენ ნამდვილად არ ვითხოვთ, რომ პოლიცია ნამდვილად ხელკეტებით დასდევდეს მოქალაქეებს, რომელი ჯგუფის თუ იდეოლოგიის წარმომადგენელიც არ უნდა იყოს ის, და ყველა მარტივ ვთქვათ დემონსტრაციას თუ კონდემონსტრაციას პოლიცია ხისტი საპოლიციო ძალით ეკიდებოდეს, ან შემდეგ ათეულობით თუ ასეულობით ადამიანები ექვემდებარებოდნენ სისხლსამართლებრივ სანქციებს. ეს ნამდვილად არ არის ასე. 5 ივლისის მოვლენების დროსაც მე ვფიქრობ, რომ მთავარი პრობლემა სახელმწიფოს იყო სწორედ პირველადი პასიურობა პოლიციის. იქ რომ პოლიცია ყოფილიყო აქტიური, იქ რომ და მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრი პირდაპირ არის თქვა, რომ ჩვენ გავიწევით გვერდზე და არაფერს არ გავაკეთებ და ფაქტიურად მწვანე შუქია თუ ამ ჯგუფების ამ ქმედებებს, იქ რომ პირიქით დასაწყისშივე მკაფიო ყოფილიყო, რომ პოლიცია იქნება ადგილზე, რომ პოლიცია დაიცავს თითოეული ადამიანის კონსტიტუციურ უფლებებს და შემდეგ აღსრულებულიყო კიდეც ეს დანაპირები. მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს ჩვენ არც იმაზე ვისაუბრებდით, თუ რამდენი დაზარალებული ყავს ჩვენ, ხო, მედიის წარმომადგენლების მხრიდან, უფლებადამცველების აქტივისტების მხრიდან და არც იმაზე ვილაპარაკებით, რომ ვიღაცა არასაკმარისი სიმკაცრით დაისაჯა და უფრო მეტი სასჯელი უნდა ყოფილიყო. ამიტომ აქ არის თავარი პრობლემა ჩემი ეს. ეს რეაქცია თუ რეაქციობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, დიახ, გეთანხმებით ამაში. სხვადასხვა ეპიზოდში გამოჩნდა, ვიდეო ჩანაწერებში ჩანს. იქ შეიძლება ვილაპარაკოთ დაგვიანებულ გარკვეულ რეაქციებზეც სამართლადამცავების და სრულ რეაქციობაზეც. ისევ დავუბრუნდები კონკრეტულად ჩემი კოლეგების ინციდენტს, მათ მიმართ სასტიკ ძალადობას, რომელიც მრგვალი ბაღის ტერიტორიაზე მოხდა, სადაც ვიდეო ჩანაწერშიც ისმის და შესანიშნავი ფილმისთვის მუშაობდნენ იმ დღეს დათოქორიძე და თორნიკე მანდარია. მხოლოდ ისინი არ იყვნენ, ვინც აშუქებდნენ იმ დღევანდელ მოვლენებს რადიო თავისუფლებიდან. უბრალოდ იმ ეპიზოდს ყვები, როცა ის ვიდეოშიც პოლიციას უძახის, რადგან ხედავდა თვალსაწიერში პოლიციელებს, რომლებსაც ჰქონდათ ნოლი რეაქცია მის ძახილზე. აღარაფერს ვამბობ იმაზე, რომ ბძალადობა ხდებოდა, ასე ვთქვათ, რამდენიმე მეტრში, რამდენიმე ათეულ მეტრში მათგან. და ეს, არ ვიცი, მე მიკვირს კიდე ხანდახან, როგორ შეიძლება დაუშვა, რომელი ინსტიტუტიც უნდა იყო, რომელი მოქალაქეც უნდა იყო ქვეყანაში, სადაც არ უნდა იყო ხელისუფლებაში თუ რა თანამდებობაზეც, როგორ, აი რანაირად შეგიძლია დაუშვა ასეთი საფრთხე, ასეთი მაღალი დონის საფრთხე, რომელიც ადამიანის სიცოცხლეს უკავშირდება, ჯანმრთელობას და სიცოცხლეს და დადასტურდა ეს სამწუხაროდ მოგვიანებით, და შეიძლება და კიდევ ბევრად უარესი შედეგიც ყოფილიყო და მეტ ადამიანს შეხებოდა ეს. არ ვიცი, ეს ფაქტიც, რომ დღემდე, ბატონო გურამ, როცა ამ თემაზე ვლაპარაკობ, როცა ეთერი მაქვს თუ ველაპარაკები, კერძო საუბარი მაქვს ვინმესთან, ნაცნობთან, მეგობართან, ოჯახის წევრთან, ხშირად არის, რომ უკავშირდება
პირდაპირ თემა გადადის ლგბტ თემის მიმართ ისევ აგრესიის გამოხატვაზე, ჟურნალისტების პროვოკაციულობაზე და ასე შემდეგ. ანუ იმ როგორ ვთქვა, არ ვიცი, იმ შექმნილ სცენარზე, წინასწარ განსაზღვრულ სცენარზე, რომელიც შემოგვთავაზეს საზოგადოების გარკვეულმა ჯგუფებმა ძალადობის გასამართლებლად. და მე თხოვნა იქნება ჩემი უბრალოდ, არ ვიცი, თუ რაღაცა ბარიერებს ვერ გადალახავს ვინმე ამ პროცესების გააზრებისას, ჩვენსავე თუ ვერ გადავლახავთ აზროვნებაში, წარმოვიდგინოთ სხვა ნიშნით განსხვავებულები. წარმოვიდგინეთ საკუთარი თავი რამე ვითარებაში, როცა თქვენი მოსაზრება, თქვენს მიერ გამოხატული მოსაზრება არ მოეწონება ვინმეს და ცხადია ვიღაცას მოწონს და ვიღაცას არა თქვენი მოსაზრებებით, ვინც ახლა ილანძღებით მათ შორის კომენტარებში და ამის პასუხად თქვენ ყოველ ჯერზე ფიზიკურად გაგისტორდნენ. იმიტომ რომ არ მოწონთ თქვენს მიერ გამოხატული პოზიცია და თქვენი მოსაზრებები, თქვენი მსოფლმხედველობა, თქვენი ჩაცმულობა, თქვენი გარეგნობა, თმის ფერი, თვალის ფერი, არ ვიცი, ყურის ზომა და ცხვირის ფორმა და ასე შემდეგ. იქნებ უფრო ადვილი იყოს იმის განსაზღვრა, რომ ძალადობა არის დაუშვებელი და ძალადობრივი დანაშაული უნდა დაისაჯოს. თუქსურთ რამის თქმა და ხო, დავამატებ მეც, ჩვენ თუ ძალადობას რომელიმე ნიშნით, რომელიმე მიზეზით დაუშვებთ, ხო, თუნდაც ერთი ძალიან მცირე ჯგუფის მიმართ, მე ძალიან მარტივი არის, რომ უკვე ამას მიიღოს ტენდენციის ხასიათი ნამდვილად. და ერთ დავამატებ ასევე, გარდა იმისა, რომ ხელისუფლება უშუალოდ საპოლიციო მოქმედებების თვალსაზრისით იყო ძალიან პასიური ამ მოვლენების დროს და ეს გრძელდება, ეს პასიურობა. სამწუხაროდ, ხო, ეს ცეცხლთან თამაშის გავს ხელისუფლების ბოლო წლების მოქმედება, როდესაც პირდაპირ მწვანე შუქს უმთებს ამ ეთნოშოვინიზმს, ნაციონალიზმს, ესეთ პოპულისტური ჯგუფების გაძლიერებას და დაუსჯელობას, ცეცხლთან თამაშს გავს, იმიტომ რომ ეს ჯგუფები იმ თავითვე არამათი იდეოლოგია, მათი კონკრეტული სტრატეგიები არის ძალადობრივი და როდის ეს ძალადობა გადაიზრდება უკვე ვთქვათ საშიშროებაში და როდის შექმნის ძალიან სერიოზულ რისკებს საზოგადოებრივი წესრიგისთვის, ხომ? ეს კაცმა არ იცის, აი 5 ივლისის მოვლენები უკვე ამითი იყო ძალიან ძიმე ზუსტად, რომ აქ ფაქტიურად უმართავი გახდა ვითარება და ამას მოჰყვა საბოლოო ჯამში ძალიან სამწუხარო შედეგებიც, ხომ? ესეთი დამოკიდებულება არის ხელისუფლების ყველაზე დიდი პრობლემა ასევე, რომ აი ასეთ რისკებს, შეუძლებელია ეს რისკები არ დაინახო, მაგრამ ასეთ რისკებს მაინც ტოვებს ხელშეუხებლად, მათ შესამცირებლად, გასაუნებელ ყოფლად არაფერს არ აკეთებს და პირიქით მოგვიანებით ამ ჯგუფებს ფაქტიურად ხელსაფარებს და როცა კონკრეტული ადამიანების მიმართ და უნდა დადგეს სამართლებრივი პასუხისმგებლობა, ამას არ აკეთებს ხელისუფლება, იმიტომ რომ ნათელი არის, რომ რეალურად ეს ჯგუფები არის ხელისუფლების ინტერესებში, ეს ჯგუფები არის ხელისუფლების ინსტრუმენტი. თუ კი ვთქვათ, ქართული ოცნების ხელისუფლების მთავარი არგუმენტი არის, რომ მათ დროს პოლიცია ისეთი აგრესიული, ისეთი მოძალადე არ არის, როგორც ეს იყო წინა ხელისუფლების დროს, დღეს ვიღებთ ვითარებას, როდესაც ეს ძალადობა არის განკერძოებული და კერძო სუბიექტების ხელით აკეთებს ხელისუფლება იმას, რაც შეიძლება მანამდე ხდებოდა სახელმწიფოს ხელით. ამის მიზეზი ის არის, რომ ჩვენ ეს ხო ტენდენცია არის, როცა უკვე რაღაცა ანტისახელისუფლებო დემონსტრაცია, აქცია იმართება, იქ ყოველთვის რა საიდანღაც ჩნდებიან ხოლმე ეს ჯგუფები, რომლებიც ერთ-ერთი მიზანიც უბრალოდ ის არის, რომ შეასუსტოს რაღაცნაირად აქცია, რაღაცნაირად აქციის ორგანიზატორებს შეუშალოს ხელი ამ აქციის მშვიდობიანად ორგანიზებულად ჩატარებაში. გურამ იმნაძეა ჩვენი სტუმარი, რადიო თავისუფლების დილის საუბრებს უსმენთ. 2988-327-ია ჩვენი საეთერო ნომერი და ზარი არის ერთი დილო მშვიდობისა გისმენთ. ბრძანეთ. გამარჯობა გისმენთ. მიესალმებით ჩვენს სტუმარს ბატონ გურამს და ბატონო გურამ, მე მგონი არ შეიძლება ჩვენ ყველაფერი გავაერთიანოთ იმას დაკავშირებით, რომ როდესაც ლგბტ-დან დაიწყო ამ აქციის და დემონსტრაციის პროპაგანდა, აი ობიექტებში კერძოდ რეკავდნენ რაიონებიდან და იძახდნენ, ჩვენ მთელი 2-3 კვირის განმავლობაში ჩამოვალთ 50, 100, 200 კაცი და ავლეწავთ ოფისში. უკვე ხელისუფლება იყო ამის საქმის ყურში და ლგბტ-ები იყვნენ ამის ყურში და ისინი ამით რუსეთის წისქვილი ასხავდნენ წყალს. შენი არა ქალბატონო, შენი განსხვავებულება განსაცმელით არ არის პროტესტი მოსახლეობაში, არ არის პროტესტი რაგაცვია ზაფხულში, რომ ზამთრის ტანსაცმელი კიდევ პირიქით შეიძლება ჩაქსვალონ სულ სულ და თავდაგანვა. ლგბტ-ობა ეხება სულიერებას და მორალს,
მორალურ გარკვეულებას ეხება, თან კიდე ფინანსური ინტერესებიდან გამომდინარე. რა ინტერესებიდან? სტანდები შეიძლება საპატრიარქოს ეკლესიამ და მიუჩინა ყველა ქალბატონს. ანუ რა, რომ დაასრულოს თქვენი დასკვნა რომ გააკეთოს. არიოს ქალბატონო წმინდა ნიკოლოზმა არიოს მწვალებს კვერცხითაა წათავში. მოსულა ეს მართლმადიდებლობაში, მაგრამ შეროცა ის რელიგიურ დეგრადაციას ეწეოდა და ეს შეროცა სულიერ გარყვნებას ეწეოდა. იძახილო აქედან გამოსავალი არის. რას ვეწევი? ანუ რას გულისხმობ სულიერ გარყვნილებას ვეწევი. როცა გამგზავრდეს ამიტომ უნდა სულიერ გარყვნილი სულიდან იყובה ხო? კარგი. რომ მე ვარ ქალის მოთხოვნილებით ნალი და ამიტომ ქალად უნდა გადავკეთო. რა თქვენი საქმეა, ვის რა მოთხოვნილება აქვს? როგორც არავისი საქმე არ არის თქვენი მოთხოვნილებები სექსუალური. აბსოლუტურად არავისი საქმე არ არის. ქალბატონო, კანონი მე ჩვენ ვილაპარაკოთ ფაქტებზე. მე რომ მათ თავისუფლად იცხოვრონ, მაგრამ არის პროპაგანდა ამაზე აღლუმების ჩატარება. რაღაცა სწვეებით, რაც არ არის რეალობა. ეს არის სწვეს, ხო? სწვეების კიდე ამაზე ჩატარებას, ქალბატონო ნინო. ისინი ყო ითხრეს. გავიგე ყველაფერი. ნარკომანებიდან რაფისა განსხვავდება, რაც უფრო ეთეთრი. კარგით, არ შეიძლება ამდენი დისკრიმინაცია ერთ ზარში. მადლობთ. ფუ. ხო, მისტრა, მოკლედ გამოხმაურები, ანუ პირველში კარგი არის რომ ამ ადამიანმა სცადა ესე არგუმენტირებული პოზიციის დაფიქსირება. უბრალოდ როცა ჩვენ საუბრობთ რაღაც გემოვნებიან ან რაღაცა გარყვნილებაზე, სულიერებაზე თუ თქვათ მორალზე ხომ? ეს შეიძლება იყოს ჩვენი პიროვნული ადამიანური განსჯის საგანი. მაგრამ ამას შეუძლებელია და არ შეიძლება დაუკავშიროთ შემდგომი, ვთქვათ, ძალადობრივი ქმედებები. სწორედ ამაზე არის საუბარი და არ შეიძლება დაუკავშიროთ ამას იმ მეორე ვის მიმართაც ჩვენი ეს დამოკიდებულება არის მიმართული იმ ჯგუფების უსაფრთხოების მდგომარეობა, ხო? და არ შეიძლება იმ ჯგუფების საერთოდ არსებობა დადგეს ამის გამო რისკის ქვეშ. ბატონმა კი ბრძანა რომ საზოგადოება არ ეწინააღმდეგება ამ ჯგუფებს, მაგრამ სწორედ ამაზე იყო ეს აქცია, რომ უბრალოდ საზოგადოებას დაენახა, რომ ეს ჯგუფები რომ ჩვენი საზოგადოება არსებობს ბევრი განსხვავებული ადამიანისგან, ბევრი განსხვავებული ადამიანის განსხვავებული იდენტობის მქონე ინდივიდების ერთობა არის საზოგადოება და არ არის ეს ერთფეროვანი საზოგადოება. სწორედ ამას ემსახურებოდა ეს აქცია, არა რომელიმე ჯგუფის ან რაიმე ცხოვრების ტიპის პროპაგანდას და ასე შემდეგ, ხომ? ამიტომაც ჩვენ მე მგონია რომ უკვე ვართ ჩვენი საზოგადოება უნდა მივიდეს იმ ვთქვათ ზრდას ლობის მდგომარეობამდე, როდესაც ვიაზრებთ, რომ ჩვენ არ ვართ მარტო უშუალოდ ისეთი ჯგუფი, ისეთი ადამიანებისგან შემდგარი საზოგადოება, რომელიც მარტო ჩვენაერთ აზროვნებს და რომელსაც არ აქვს განსხვავებული იდეები და განსხვავებული აზრები. მე მომეწონებოდა. ხო. მარტო ისეთები უნდა იყვნენ, დანარჩენები უნდა ვცემა, როგორც კი თავის გამოხატვას შეეცნებიან ან თავისი უფლებების დაცვას. აი ეს არის, უტრირებთ ხომ წერს და ზარი გვაქვს კიდევ და ცოტა დრო დაგვრჩა. უტრირებთ, მე მომართავენ გარეგნობაზე, ჩაცმულობაზე აგრესიის პარალელი უტრირება აშკარად. ხო, ვუტრირებ იმისთვის, რომ რაღაც უფრო ნათელი გახდეს, კი? სწორედ ამას მივმართე. მე არ დაგეთახმები, რომ უტრირებ, ნინო, იმიტომ რომ არა, რომ წარმოადგენა შეძლოთ. ან სადაც 5 ივლისის მოვლენების დროს უკვე მედიაზე, მედიის წარმოადგენლებზე გადავიდა ეს ძალადობა, ზუსტად იმიტომ, რომ უბრალოდ მედია იქ იყო და აშუქებდა იმ მოვლენებს, რომელ უტრირებაზე არის საუბარი, ხო? და ბარემ აგრესია მათ მიმართაც გვაქვს და მოდი ესე ნივცემოთ. ხო, კი ბატონო, მაგრამ ნუ დავეთანხმები, შემიძლია ნაწილობრივ დავეთანხმობ, იმისთვის ვაკეთებ ამას, რომ ხო, ჩაცმულობისთვისაც ყოფილა აგრესიის გამოხატვის შემთხვევები, არა მასობრივი, იმ დღესაც იყო. იმ დღესაც იყო, ხო, ერთ-ერთი შემთხვევა ასეთი. თმის სიგრძის გამო თუ არ მაშინ. ხო. ზარია, დილამშვიდობისა ბრძანეთ. მოგესალმებით. გამარჯობა. საინტერესო თემა, უბრალოდ აი მე სიას მიფიქრია, რომ დიდთან გავხდით. ესეთი საზოგადოება, რომელსაც არაფრის უცხოს მიმართ მიმღებლობა არ გაქვს და ესეთი აგრესია საიდან იბადება ძალიან მიგვირს. და ზოგადად ყოველთვის ვამაყობდით ხოლმე და სულ ეს მესმოდა რომ ეს ქართველები ტოლერანტები რაღაცა რაღაც, მაგრამ მე მგონი ეს მითები მე მგონი დაინგრა განსაკუთრებით ბოლო ათწლეულების განმავლობაში და გამოსავალი რა შეიძლება იყოს, ერთადერთი მე რასაც ხედავ უფრო მეტი ყურადღება დაეთმოს ალბათ საწყის განათლების ეტაპზე ამას, მაგრამ აი ვინც უკვე გაზრდილია და ჩამოყალიბებულია იმას რა უშველოთ, აი ცოტა შეიძლება ისტორიკული კითხვა, მაგრამ არც ისე. მადლობა. მადლობთ ზარისთვის. 2988 327-ა ტელეფონი, სულ 5 წუთი დაგვრჩა. მადლობა ზარისთვის.
რა უშუალოდ და ალბათ აქ უნდა სწორედ გუშინაზეც წერდით, გუშინდელი ყო მგონის პოსტი, რომ სახელმწიფო ტოვებს სახელმწიფო რისთვის არსებობს. სახელმწიფო ტოვებს ზედმეტ სივრცეს ძალადობისთვის წერდით და ზედმეტი და ზომიერი სივრცე ალბათ არ არსებობს, მაგრამ ამისთვის არის სახელმწიფო, რომ თუ კი არის კონფლიქტები უკანონო, თქვათ რაღაცა ინტერესების უკანონო გზებით დაცვის მცდელობა, იქ უნდა იყოს სახელმწიფო, ხო? ზოგადად რო ვთქვათ. კი, ხო, აქ უფრო ის ვიგულისხმე, რომ სახელმწიფო ყველა შრეზე, სახელმწიფო თუ პოლიცია ყველა შრეზე ვერ ჩავა. კი. და ამ პოსტში იმას გულისხმობთ, რომ როგორი პოლიტიკური თუ იდეოლოგიური გემოვნების ადამიანს არ უნდა იყო, ყველა თანხდება იმაზე, რომ თუ კი ვთქვათ ძალადობის ან ვითარების ესკალაციის რისკი არის და იქ პოლიცია ადგილზე არის, ამ დროს პოლიციის ნომერ პირველი ვალდებულება უნდა იყოს რაღაცა ვითარების განმუხტვა. არა ის რომ დაელოდოს როდის ჩაარყავს ერთი მეორეს, არამედ მანამდე რომ იმოქმედოს, ხო? ეს იყო ძალიან მიკრო შემთხვევა, სადაც სინამდვილეში კარგად ვლინდება სახელმწიფო პოლიტიკა. ამ პრობლემას მსმენელის კითხვას რომ დაუბრუნდე, ხო, აი როგორ შეიძლება ამ პრობლემას ეშველოს? ესეთი რაღაცა უნივერსალური გამოსავალი ძალიან რთულია ვიფიქროთ, მაგრამ თვითონ პრობლემას აქვს რამდენიმე შრეში, რამდენიმე შროვანი არის პრობლემა, ხო? ერთი არის საერთოდ პოლიტიკური და ჩვენ ხედავთ ნამდვილად რომ ეს განწყობები, ეს ძალადობრივი აგრესიული განწყობები შეიძლება გარკვეულწილად იყოს კიდეც თვითნაბადი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში არის სახელმწიფოს ხელისუფლების მხრიდან ნასაზრდოები, პოლიტიკური ინტერესებით ნასაზრდოები და გაძლიერებული, ხომ? ვიწრო პარტიული ინტერესებით თუ ლოგიკით გაძლიერებული ეს ინტერესები. პირველ რიგში აქ არის პრობლემა, რომ აი ასეთი საშიში სარისკო ქცევა უნდა დაასრულოს ნებისმიერმა პოლიტიკურმა ჯგუფმა, იქნება ეს სახელისუფლებო თუ ოპოზიციური. ხელისუფლების პასუხისმგებლობა აქ ვლინდება მათ შორის იმაშიც, რომ უფრო აქტიური იყოს ასეთი მოვლენების პრევენციისთვის, პრევენციის მიზნებისთვის. და მე მგონია, რომ ასევე ამ პრობლემას აქვს საზოგადოებრივი განზომილებაც. ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ჩვენი საზოგადოება ისევ მარტივად ყოფთ ხოლმე და არა მარტო ვთქვათ იქით ამ მხრიდან, ხო, იმ ძალადობრივი ჯგუფების მხრიდან, ნებისმიერი ჯგუფის მხრიდან ძალიან მარტივად იყოფა ხოლმე ჩვენი საზოგადოება, ვთქვათ მოძალადეება, მსხვერპლება, მოძალადეება მსხვერპლ შორის მარტივი არის ხაზისგასმა, მაგრამ იმას ვამბობ, რომ უფრო მეტი საუბარი, კომუნიკაცია მართებს თითოეულ მოქალაქეს. კი. და კარგია რომ ეს გადაცემაც მაგას ემსახურება. ორი წუთი დაგვრჩა და ვთქვათ კითხვის დასმა მინდა მოვასწრო. ვიცი რომ ზოგიერთ მაყურებელს ნასმენელს ვაღიზიანებ, რაღაცა არაცდის ლაპარაკს, ოდო ბევრს ლაპარაკობს. ნუ რა ვქნა ხო, ეს საქმე ჩემი ეს არის ნაწილობრივ. ვეცდები ზომიერებას, როგორი კაშკაშა მტრები ხართ ყველაფერი ქართულის გწერს ბატონი თამაზი, დიახ ჟურნალისტები დღეს პროვოკატორებიდან ამაზე უკვე ვილაპარაკეთ. და თქვენი გადაცემა სხვა ბატონი გწერს, არასდროს საწინამდებო აზრს არითმეს და არც გვასმენინებს, პოგრომი იცის რაც არის, პოგრომები ევროპაშია. მე მგონია რომ მაგასო ძალიან განსხვავებულებს გასმენინებს სხვათა შორის და შესაძლებელი არ გამოდის რომ თქვენთვის განსხვავებულებს, მით უმეტეს მოგწერეთ ხოლმე და დარეკეთ კიდეც თქვენი არგუმენტებსაც, თქვენს არგუმენტებსაც მოვისმენთ. ჩემი კითხვა კი რა არის, როგორ შეიძლება აი საუბარი, დიალოგი, მსჯელობა ამაზეო, როგორ რა გზას ხედავთ იმისა, რომ ადამიანები, რომლებიც აი ახლა გწერენ, ასაც გწერენ, გამოხატავენ ამ გაღიზიანებას, ამ თემაზე საუბრით ზოგადად ის, რომ ეს რაღაცა არ უნდა არსებობდეს საერთოდ ჩვენს რეალობაში, ეს ასეთი ადამიანი, ისეთი ადამიანი და ძალიან ეს გამძაფრებული აქვთ ეს თემა და ეს საკითხი, ვის რა სექსუალური გემოვნება აქვს, რო დაფიქრდეთ რა მხელა სირეგვენია მიხვდებით, როცა სხვა ადამიანების აი ამ ცხოვრების ამ ნაწილზე ფიქრობთ ამდენს. და როგორ შეიძლება ამ დიალოგ, რომ ეს დიალოგი შესაძლებელი გახდეს, როგორ შეიძლება დავანახოთ, დაინახოს ყველა მოქალაქემ, რომ ეს რისკები გვეხება ყველას, აბსოლუტურად ყველას, რომელ ჯგუფსაც უნდა ეკუთვნოდეთ. ხო, პრინციპში ასაც თქვენ აკეთებთ, რთული ამოცანა არის, მაგრამ ასაც თქვენ აკეთებთ ეგ მაგისკენ მიმართული გზა. ხო, შევა არ არის საკმარისი და აქ მაგას ვამბობ, რომ ყველას, როგორც ინდივიდებს, ისე მეტის წარმომადგენლებს, სამოქალაქო ორგანიზაციებს თუ აქტივისტებს, ალბათ მან გმართებს უფრო მეტი ძალისხმევა, იმიტომ რომ მე ჯერა რომ ამ საზოგადოებაში მინიმალურ ბაზისურ საკითხებზე თანხმობის მიღწევა შესაძლებელი არის და პრინციპში ვთანხმდებით კიდეც. თუნდაც ის რომ დღეს ვერავინ ვერ იტყვის გარდა აი 1-2 უცად იმ მოძალადე ჯგუფების ორგანიზატორისა, რომ კი უნდა ვიძალადოთ, ხო? მე მჯერა რომ ჩვენ საზოგადოებაში ამაზე თანხმობა არსებობს და შეგვიძლია რომ ძლიერად ვჯეროდეს ამისი, რომ
არ შეიძლება ძალადობა. შეიძლება ჩვენ განსხვავებული აზრები გქონდეს რაღაც რაღაცებზე, ჩვენ ვთქვათ სექსუალურ ორიენტაციაზე, პოლიტიკურ გემოვნებაზე და ასე შემდეგ. მაგრამ ის რომ ძალადობა არის მიუღებელი და არ შეიძლება, ამაზე მგონია რომ თანხმდებით. შეიძლება აი ასეთ მარტივ პრინციპებს, ბაზისურ პრინციპებს უნდა დავაშენოთ ჩვენი შემდგომი მსჯელობები, ხომ? ძალადობას არ ვეთახმები, მაგრამ შემდგომ უკვე აი ამ მაგრამის შემდეგ იწყება ყველაზე დიდი პრობლემა და ალბათ მაგაზე არის ხოლმე საუბარი ყველაზე მეტად საჭირო. ხო, შევეცადეთ, ჩემზე უფრო ოპტიმისტი ჩანხართ და კი ბატონო, მე უბრალოდ ეს არნიშნავს რომ მე ვთქვათ რაღაც შევწყვეტ ამ თემებზე საუბარს, ცხადია არა. ცხადია ყველაფერს ვიზამ რომ რაღაცნაირად შედგეს ეს საუბარი. ბატონი ბესიკი თამაზა მართალს ამბობს. ხომ, ბატონო ბესიკი, უმჯობესი იქნებოდა ეს კომენტარი არაფერი, კი ბატონო, რაც გნებავთ მოიწერეთ, რომ არ შეგეკინათ წინა კომენტარში. ვაჯობებდა და აზრი გამოგეთქვათ სხვაგვარად. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა მაყურებელსა და მსმენელს. დიდი მადლობა ჩვენ სტუმარს, გურამ იმნაძეს, სოციალური სამართლიანობის ცენტრიდან.